35 წლის კაბატონი, რომელმაც თავის მოკვლის მიზნით ჭარბად დალია იზონიაზიდი. განვითარდა ართრალგია, მიალგია, ცდილი სისუსტე და გუმკერის არეში მწვავე ტკივილი. ფიზიკური გამოკვლევით პერიკარდიტისა და პლევრიტის ნიშნები. აღნიშნულ თან დაერთო ბეკის რიადა, პარადოქსული პულსი და კუსმაულის ნიშანი. რა არის სავარაუდო დიაგნოზი? როგორც გახსოვთ, ბეკის ანუ მწვავე კომპრესიის რიადა გულისხმობს საუღლე ვენებში წნევის მომატებას, არტერიულ ჰიპოტენზიასა და გულის დონების მოყრუებას, ეგრეთ წოდებულ ჩუნგუს. პარადოქსული პულსი კი ეს არის სისტოლური არტერიული წნევის ვერცხლისწყლის სვერით 12 მმ-ზე ან 9% მეტად შემცირება, ჩასუნთქვის ანუ ინსპირაციის ფაზაში. და იმავე ფაზაში კისრის ვენების გამოხატული გაფართოება მათში ვენური წნევის გაზრდის გამო ცნობილია როგორც კოსმოულის ნიშანი. ელექტროკარდიოგრამის მიხედვით ჩანს, რომ გულის რიტმი სინუსურია, ვინაიდან ყოველი პარკოჭოვანი კომპლექსის წინ დარეგისტრდა დადებითი უნიფორმული ერთმანეთის მსგავსი პეკბილები. და წინაგულოვანი და პარკოჭოვანი კომპლექსები გულის მთელი ციკლის განმავლობაში თანაბრად მონაცვლეობს. ნორმალური ხანგრძლივობისა პეკბილები, ექიმ ინტერვალები და ქივარის კომპლექსები, რაც იმაზე მეტყველებს, რომ გამტარებლობა დარღვეული არ არის. ასევე ნორმალურია გულის ერთული ღერძიც, ვინაიდან გვაქვს დადებითი პარკოჭოვანი კომპლექსები პირველ, მეორე, მესამე განხრებში. ერთ ინტერვალები თანაბარია, თუმცა უტოლდება 2.5 დიდ კვადრატს. ესე იგი გვაქვს ტაქიკარდია სინუსური რიტმის ფონზე, ვინაიდან 300 გაყოფილი 2.5-ზე არის 120 წუთში. თუ ყურადღებით დააკვირდით გარდა სინუსური ტაქიკარდიისა, აქ ასევე დაინახავდით სხვადასხვა ამპლიტუდის პარკოჭოვანი კომპლექსების მონაცვლეობას. და ეს მონაცვლეობა რეგულარულია. აქ ჯერ დარეგისტრდა შედარებით მაღალ ამპლიტუდიანი QRS კომპლექსი, შემდეგ შედარებით დაბალ ამპლიტუდიანი. აქაც ჯერ შედარებით მაღალ ამპლიტუდიანი, შემდეგ შედარებით დაბალ ამპლიტუდიანი. და ეს მონაცვლეობა გრძელდება გულის მთელი ციკლის განმავლობაში. პარკოჭოვანი კომპლექსების ამპლიტუდების ასაცვლელებას ეწოდება ელექტრული ალტერნაცია, რომელიც გამოწვეული არის ჭარბ პერიკარდიულ სითხეში გულის რხევით. მოცემულ შემთხვევაში ასევე მკაფიო ჩანს დაბალი ვოლტაჟი, ვინაიდან სტანდარტულ განხრებში, განსაკუთრებით კი მესამე განხრაში, QRS კომპლექსების სიმაღლე ჩანს, რომ არ აღემატება 1 დიდ კვადრატს, ანუ 5 მმ, ხოლო პრეკორდიულ განხრებში კი 2 დიდ კვადრატს, ანუ 10 მმ. ესე იგი, კლინიკის ხრივ ბეკის რიადა, პარადოქსული პულსი და კოსმოურის ნიშანი, ხოლო ელექტროკარდიოგრამაზე სინუსური ტაქიკარდია, დაბალი ვოლტაჟი და ელექტრული ალტერნაცია მეტყველებს იმაზე, რომ აქ არის გულის ტამპონადა, ძალიან სახიფათო მდგომარეობა, რომელიც გამოწვეული არის პერიკარდიუმის ხრუში სითხის ჭარბი და ან უეცარი დაგროვების გამო გულზე ზეწოლით, რასაც მოყვება ჰემოდინამიკის მწვავე მოშლა. როგორც ჩანს, გულის ტამპონადა გამოიწვია იზონიაზიდის მიღების შედეგად განვითარებულმა წამლისმიერმა ერითემატოზმა მგლურამ. ეს არის სისტემური წითელი მგლურას მსგავსი ავტოიმუნური დაავადება, ოღონდ გამოწვეული რიგი წამლების ქრონიკული ან ჭარბი მიღებით. დახასიათებს სახსრებისა და კუნთების ტკივილი, სისუსტე, პერიკარდიუმისა და პლევრის ანთება. წამლით ინდუცირებული წითელი მგლურა სულ რაღაც 50 წელია რა ცნობილია და დღემდე აღმოჩენილი არის 38 პრეპარატი, რომლებიც იწვევს ამ ავტოიმუნურ დაავადებას იმ პაციენტებში, რომელთაც აქვთ N-აცეტი ტრანსფერაზის დეფიციტი. პრეპარატებს შორის განსაკუთრებით ლიდერობს პროკაინამიდი, ჰიდრალაზინი და იზონიაზიდი. კარდიული ტამპონადის დიაგნოზი ასევე დადასტურდა გუმკერის რენტგენოლოგიური გამოკვლევით. ხედავთ, რომ გულის სიგრძივი დიამეტრი გაცილებით ნაკლები არის მის განივ დიამეტრზე, რაც ჩვეულებრივ მეტყველებს ტამპონადაზე და რა დილატაციურ კარდიომიოპათიაზე. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე წარმოდგენილი იყო გულის ტამპონადის ნიშნები, გამოწვეული წამლისმიერი წითელი მგლურათი.